Goris municipalitetში მიუსაფარი ცხოველების რაოდენობა ელვისის სწრაფით იზრდება, მათზე მზრუნველი კი არა. Მოქალაქეები ჩივიან, რომ ქალაქში გადაადგილება უსაფრთხო აღარ არის, რადგან მომრავლებული აგრესიული ცხოველები თავს ხშირად ესხმიან. Სააგენტო კი, რომელიც ხალხის ფულით ფინანსდება და რომელთა პირდაპირი მოვალეობა პრობლემის მოგვარებაა, უმოქმედოა. Საზოგადოება ფიქრობს, რომ ცხოველი აგრესიულია მაშინ, როდესაც შია და ამიტომ ისინი პასუხისმგებლობას შიდა ქართლის მიუსაფარ ცხოველ მართვის სააგენტოს აკისრებენ, სადაც არ აქვთ ოფიციალური მონაცემები იმის შესახებ, თუ რამდენი ცხოველი ცხოვრობს ამჟამად გორის მუნიციპალიტეტში. Რატომ ვერ გვარდება წლების პრობლემა და რა გამოსავალზე საუბრობენ ცხოველთა უფლებადამცველები, ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. Goris municipalitetში დღეს იმაზე მეტი მიუსაფარი ცხოველია, ვიდრე ოდესმე იყო. Მათი რიცხვი ელვისის სწრაფით იზრდება და ქალაქში პრობლემა უფრო და უფრო მწვავდება. Მაშინ როცა ცხოველებზე არავინ ზრუნავს და შიათ ისინი კიდევ უფრო აგრესიულები ხდებიან და ხშირად მოქალაქეებსაც ერჩიან. Ასე მოხდა ნათია ხეჩიკაშვილის შემთხვევაშიც. ქალი ყვება, რომ ძაღლების ჯგუფი თავს ჭალის დასახლებაში დაესხა და დაკბინეს. დაზარალებულმა პოსტი სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა და ადგილობრივ ხელისუფლებას მიმართა. Გამარჯობა, გუშინ ძალიან დიდი სიმწარე გამოვიარე. ჭალის დასახლებაში არსებობს მოწმეები უპატრონო ძაღლების ხროვა დამესხა თავს, რომლებიც იყვნენ ძალიან აგრესიულები და კბენაც არ ამაცილეს თავიდან. ხომ არსებობს ვითომ და ცხოველთა თავშესაფარი? რატომღა უშვებენ ასე უპატრონოდ, რომ სადაც გაიხედა უპატრონო ძაღლების ხროვა? Რამდენი ადამიანიღა უნდა დაგლიჯონ, რომ რაიმე ზომებს მიმართონ? Goris municipalitetში მიუსაფარი ცხოველების პრობლემა, რომ წვავე დგას და საკითხი მოსაგვარებელია, ამაზე თითქმის ყველა საუბრობს. Მოქალაქეები იმ შემთხვევებს იხსენებენ, როცა აგრესიული ცხოველები მათ ერჩიან და კბენენ. ეშინიათ ბავშვების ქუჩაში გაშვება და ამიტომ პრობლემის გადაჭრას ითხოვენ. Ისინი ამბობენ, რომ ქუჩის ცხოველები უნდა შეკრიბონ თავშესაფარში და მზრუნველების ქვეშ უნდა ამყოფონ. Ადამიანები მაწანწალა ძაღლების გამო წუხან და ფიქრობენ, რომ ისინი მზრუნველ პატრონებს იმსახურებენ. Uțco, vigața ce mă va ezuzi că an motos da ida haos, an mancana, an pavșut pe hitro, urt, dragața bidian, eu ar de bază, dar iar mă gândesc. Tu ghi s-a gândit, შვილიშვილი მყავს და ხატვის მასწავლებელთან ვერ მიდის, მიუყვებით და მოუყვებით. Აბა როგორ შეიძლება ესე? Ძაღლის გამო. Იყეფე, იკმინება. Თორე ყეფი დაიყეფოს, იკმინება, ბავშვებს კბენ. Კომბინაციაში ვცხოვრობ და რამდენიმე დღის წინ, არ ვიცი, უცხო ბავშვი იყო, სკოლიდან მოდიოდა და უკბინა. Საღამოთი თუ გახვედი მარტო, ძალიან საშიშია და ამის გამო არც ჩემი შვილები და არც მე არ დავდივართ. Ო, იმზენი გამრავლდა. Ვერ გაივლი ღამე და აგრესიულები არიან? Ო, აგრესიული კი არიან. არიან ისეთი ძაღლებიც, რომლებსაც დაავადება აქვს და შეიძლება რომ გადაიტანონ და გამორჩელებლები იყვნენ. Და ამაზე დიდი პრობლემა მე მგონი რომ არ არსებობს. Ვერ დავდევარ, ეხლაც მე იქით ჭალაში ვცხოვრობ, მაგნიტი მარკეტის გვერდზე. Დილით ძილი არ მაქვს, საღამოთი პადიაში ვერ ავდივარ საღამოთი. Იმდენი ძაღლები არიან ეზოში და გარშემო. Акაც კარფურთან რომ გამოვიარე, ეხლა 1-10 ძაღლი ორივე მხარეს აი ეგრე იწვნენ. Თანამ გლებს აგვანან, ძაღლებსაც კი არა. Აგრესიულები არიან და კბენის შემთხვევები თუ არის? კბენის შემთხვევები ძალიან ხშირი არის, ძალიან ხშირად. ყველა უბანს თავის ჯოგი ყავს, რო იტყვიან. დაიარეთ ნებისმიერ უბანს, ნებისმიერ სახლთან. Ზამთარში მთლად ბავშვებსაც ეკიდებიან, სულ ეხლა ხანს ჩემ შვილიშვილსაც გამოეკიდნენ ბავშვი ნამტირალები ჩემო მივარდა. Დიდებსაც კი ეშინიათ, აი იცით როგორ არის, თუ შეჩვეულია იმ ეზოსთან ვიღაცა, კიდე არა, მაგრამ უცხო რო შემოდის, ძალიან ცუდია. აი ჩემ უბანში პირადად ტყარშენში, სადაც კი ერთი მიუსაფარი ძაღლია, ყველა იქ არის თავშეყრილი და ძალიან ცუდი მდგომარეობაა. მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს ადგილობრივმა თუ ზოგადად საქართველოს სახელმწიფომ ამ სფეროს, რომ უფრო მეტად უზრუნველყოფილი იყვნენ მიუსაფარი ძაღლები. Problemis gadačra rom droulad unda mohtes opozicija ambobs. Evropul sakartveloši fikrobe rom tavshesafari romelis adgilobrivi biudžetidan kolosaluri tanxebit finansteba dakisrebul movaleobas satanadot ver asrulebs da amitom datsesebuleba auditi samsakhurma unda sheisavlos. Eter Jalaghania imedovnebs rom problemit meria daintereseba da saagentos khelmzghonelobas umokmedobaze pasukhs mostkhovs.
Da, finanțează ძალიან დიდი მოსდის ოთხივე მუნიციპალიტეტიდან, აქედან გამომდინარე ცხოველები ისევაც უხებენ მოსახლეობას, არც ცხოველებისთვის არაფერი კეთდება და არც მოსახლეობისთვის. Მე მიმართავ შიდა აუდიტს, რომ ეს უნდა გამოიკვლიონ, გამოიძიონ, რათა შემდეგ არ მოხდეს იმისი ფაქტი, რომ უი ცხოველები ესე გამრავლდნენ, მოსახლეობას თავს ესხმიან და ფაქტი ის არის, რომ ცხოველებიც და ადამიანებიც ამთავრობის ხელში არიან უპატრონოდ დარჩენილები. Și n-au rămas usapari scholele, și dacă cartele sunt intermunicipaluri, s-a agentos mușaubit, ugma copiluat scholele tau pleba damțolit. Irmam tiuli și uliat schadeb strom scholele pze zrun, va sata nadu duver, hteba da, amitom cucea și dabur nebuli zaglebi, romlebi ti se mzrune lobis mil marcebian, htebian agresiulebi. Tiuli și uli gaiert, ianebi schemzone lobas problemi, dan gamos lis modzebnas urces, ratat scholele bi suplebe bi arda irhuesta mokala kebmat susap, tot ce zlon cucea și gada adgileba. Mi-u hedavat imisaro, da, finanseba moimat, a gahta intermunicipaluri. Anu, comareoba, anu, adgilzet kepnit harise, anu, hteba marto sterilizacija, castrați patroni, anu, schovele, bis, da, cipa, da, registrireba, ta agric, anu, adgilobrivi baze, biunda, mohtes, romlita, da, regulirite, bo da, ne bismeri, schoveli, anu, isro, kučaši, ahmočta, schoveli, ce e marti, uat, ce guzile, da, adgine, tu, roca, gwekneba, da, registrire, bulda, gwekneba, baze, bi, robi, pot, misi, pe patroni. Igiu an dava jarimot an sheidzloba man dakarga da ezebsa aghmochta kuchashi Shida Kartlis intermunicipalur saagentoshi pasukhisgebloba srulia dixnian da khels sazogadoebisken ishveren tavis martlebis pozitsiashi miqopi Tamara Ptsiauri ambobs rom problema sazogadoebisgan momdinareobs radgan kuchashi tskhovelebs sored isini ushveben atskhadebs imasats rom datsesebuleba tskhovelebs kastratsia sterilizatsias uketebs da randomime dgeshi ise ukan kuchashi abrunebs Ptsiauri ganmartavs rom tskhovelebis dachipis protsesi mali amokmendeba romelits mat agritsqvashi daekhmarebat igi ar gamoritsqvs imasats rom adgilobriv donese tskhovelis kuchashi gashvebistvis jarimebits amokmendes Problema არის და იქნება პრობლემა, იმიტომ რომ ეს ჩვენ სამსახურზე არ არის დამოკიდებული, რამდენი ძაღლი იქნება გარეთ გაშვებული, რამდენი ძაღლი და ეს გარეთ. ჩვენი პროგრამა ითვალის იმ სტერილიზაცია, კასტრაცია და უკან დაბრუნებას. Ეს არის ერთ-ერთი პოპულაციის მართვა და ეს ჩვენი არის პოპულაციის მართვის ცენტრი. Შედეგი არ აქვს არა, შედეგი ეს არის გრძელვადიანი ეს, მაგრამ ამას არ ერთად რო შედეგი მივიღოთ, თვითონ ადამიანები რო ყარიან რამდენი ძაღლებს, რო გარეთ ხდება უკონტროლოდ მრავლდებიან ეს Amitom una gamkasle sausebat kanoni, romelic daizjeba is adamiani is pirovneba, vins ase gamuagdeb sakhlidan zaghs. Chven me mkonda piriada chevkhedra Batonladustan, chven isti set saubari konda ro qela sopelshi gavsuliqavit da dagvekhmaron gamgeblebi, tsaromadgeneblebi, rom qela ojakhshi aigtseros zaghli. Chven titon shezenili gvak chipebi, chven sheguzlia ro momakhalakhebmats mogmarton da dauchipa Pro dacărguiș și întrebași, moște să înțeleba zârlebiș. Goris municipalității scholtă tăvșe să prins bugete pe holderți al șit chrasiat as larze media. Romlis nătili tânem șromlebiș chel pasebze nătil deba. Amitom scholtă upleba dam solabi picrame rom problemis gada să cerela tânxa sacmarisia mondome bag i araris. Isi nigaerti ne bas mult o de berom cuțașii dăpune bolit scholtebiș pedit da interesnen. Radgan ava dargacht ne dasa zugadoi bas sabtche arșe ucnan. Mativet cu tăvșe să pari valde bolia agrit scos ramdeni upatronat scholtia regiunșida. Matzem srunuelo bagat lieros.